1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიიდან 25 წელი გავიდა. 4 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით დაწყებული საპროტესტო გამოსვლები 9 აპრილს სასტიკი დარბევით დასრულდა. წითელმა არმიამ და შინაგანმა ჯარმა მშვიდობიანი აქცია სასანგრე ნიჩბების, ხელკეტების და გაზის გამოყენებით დაარბია. მიტინგის დაშლისას დაიღუპა 21 მოქალაქე, ხოლო სხეულის მძიმე დაზიანება და ინტოქსიკაცია მიიღო ასობით ადამიანმა. საქართველოში 1999 წელს განვითარებული მოვლენების გამო ყოველი წლის 9 აპრილს დედაქალაქსა თუ რაიონებში სამოქალაქო პირები და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები მემორიალებთან მიდიან და პატივს მიაგებენ დაღუპულთა ხსოვნას. ამ დღეს თავისუფლებისათვის ბრძოლაში გარდაცვლილები ტყიბულშიც გაიხსენეს. 9 აპრილის პარკში დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე, გამგეობის თანამშრომლები და საზოგადოების წარმომადგენლები შეიკრიბნენ, რომელმაც პატივი მიაგეს დაღუპულთა ხსოვნას და მათი სულების უკვდავსაყოფად 9 აპრილის მემორიალი ყვავილებით შეამკეს. ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა მამა იოანემ კი 9 აპრილს დაღუპულთა სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული თარიღი ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ხალხის ცხოვრებაში, რომელმაც კვლავ განაახლა ის პულსი, რომელიც მეოცე საუკუნის დასაწყისში ჩვენ რუსებმა და რუსულმა იმპერიამ ჩაგვიხშა. ვცდილობთ ახლა ყველანაირად, ყველა ქართველი, ყველა პატრიოტულად განწყობილი ადამიანი, რომ როგორმე ქვეყანა ფეხზე დავაყენოთ. საშიშროება ჯერ კიდევ არ გამქრალა, არის იმის საშიშროება, რომ ქვეყანა კვლავ დაკარგოს დამოუკიდებლო, ამიტომ უნდა გავერთიანდეთ მაქსიმალური ძალისხმევა იმისაკენ მიმართოთ, რომ ქვეყანა ფეხზე დავაყენოთ და მომხთურს დავხვდეთ ერთ მუშტად შეკრულ. 9 აპრილი ეს თითოეული ქართველისთვის უდიდესი ტკივილია, რამე თუ ამ დღეს 19 ქალბატონი დაიღუპა, რითაც უდიდეს ტკივილს ვაყენებთ ქალს, დედას, მეუღლეს. ეს უშუალოდ ჩემ პერიოდში სტუდენტი ვიყავ მაშინ, როცა ეს დღე მოხდა. ალბათ ისეთი გამოცოცხლე ბერისა, როცა მოხდა 9 აპრილი, ის ტრაგიკული დღეები არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში. მე ვისურვებდი, რომ საქართველოს ისტორიის ამ გამოძახილს თითოეულ ჩვენთაგანისათვის მოეტანოს ის სიკეთე, რა სიკეთითაც და რისთვისაც ისინი იბრძოდნენ და ის გულანთებული მამულიშვილები იდნენ 9 აპრილის ღამეს რუსთავის პროსპექტზე. ქიმნეული დღეა ყველასთვის, მარტო ჩვენთვის კი არა, სულ საქართველოს ისა განსაკუთრებულად ღვთისმსახურების ის ადამიანი, როდესაც მიდი სამსახურიდან ურსატკენია. იმიტომ რომ ვერ მიდივართ ისე მომზადებული ამ სამსახურიდან და რადოს მოგვიწევს ადამიანს გასვლა ამ სამსახურიდან, ეს უფალმა იცის და ამიტომ ეს უცხოებად უეცრადი შემთხვევები რომ იყო, ამიტომ ის ხალხი გავიდნენ ამ სამსახურიდან და დედა ეკლესია მოლოცულობს მათი სულის ისა მთელი ჩვენი ერი და მთელი ჩვენი ქვეყანა, რომ ნათელში დაუნგიროს მათთან ისეთ საუკუნო ხსენებას, ჩვენ კი ღმერთმა გაგვაძლიეროს და ღმერთმა მართლა წყალობა მოგვცეს. საქართველოს უახლეს ისტორიაში 9 აპრილი შევიდა როგორც დამოუკიდებლობის აღდგენის დღე, ვინაიდან ტრაგედიიდან 2 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ რეფერენდუმის შედეგებზე დაყრდნობით ეს დღე საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დღედ გამოაცხადა.